საქართველოს მთავრობამ უკვე დაამტკიცა და განსახილველად პარლამენტს გადაუგზავნა თვითმმართველობის სახეცვლილი კოდექსი, რომლის მიხედვით თვითმმართველი ქალაქების რაოდენობა იზრდება. მედიაში საუბარი იმაზეა და იმითაა ეს ყველაფერი გაკეთებული, რომ რაც შეიძლება პატარა და ეფექტური მმართველობები მიიღოს, რაც შეიძლება მეტი სიკეთე მიიღოს მოსახლეობიდან თავის მიერ არჩეული მთავრობისაგან. თვითმმართველი ქალაქების ერთი დადებითი მხარე ის იქნება, რომ მათ მეტი ფინანსები გაუჩნდებათ. საკუთარი შემოსავლები გაუჩნდება ქალაქს, რომელსაც მოახმარს, ან უფრო მეტი შემოსავლები გაუჩნდება და მოახმარს თვითონ ქალაქის კეთილმოწყობას და სხვა იმ პრობლემებს, რომელიც ქალაქში. დაიყოლებათ მერი, რომელსაც მოსახლეობა პირდაპირი წესით აირჩევს. ერთ-ერთი მთავარი იდეა იყო ის, რომ ეს ადამიანები, ქალაქის მერები, საკრებულოს თავმჯდომარეები, სოფლის გამგებლები გახდნენ აპოლიტიკური ფიგურები. რა ხარვეზები შეიძლება ახდეს რეფორმის პირველ ეტაპს და რას მოუტანს ახალციხეს თვითმმართველი ქალაქის სტატუსი? უყურეთ პარასკევს 20 საათზე სამხრეთის კარიბჭეს გადაცემაში კვირის აქცენტი. მოგესალმებით, დღეს პარასკევია და ტრადიციულად ეთერშია სამხრეთის კარიბჭეს ყოველკვირეული გადაცემა კვირის აქცენტი. მე თამინა უჩიძე ვარ და დღეს ჩვენ ადგილობრივი თვითმმართველობის რეფორმაზე ვისაუბრებთ. თვითმმართველობის კოდექსში შეტანილი ცვლილებები მთავრობა მიმდინარე წლის 30 ოქტომბერს დაამტკიცა და განსახილველად პარლამენტს გადაუგზავნა. კოდექსის თანახმად თვითმმართველი ქალაქების რაოდენობა იზრდება. ეს სტატუსი მინიჭება ყველა იმ ქალაქს, სადაც მოსახლეობის რაოდენობა 15000-ზე მეტია. მათ შორის ერთ-ერთი ახალციხეც იქნება. კოდექსი ძალაში ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების შემდეგ შევა. ახალციხე თვითმმართველი ქალაქი გახდება. მას ეყოლება მერი და ექნება საკუთარი ბიუჯეტი. თუ რას მოუტანს ახალციხეს თვითმმართველი ქალაქის სტატუსი, დღეს ჩვენ ამ თემაზე სასაუბროთ სტუდიაში მოვიწვიეთ ახალციხის მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარე ოლექსანდროშვილი და არასამთავრობო ორგანიზაცია დემოკრატ მესხთა კავშირის ხელმძღვანელი გია ანდღულაძე. მოგესალმებით ბატონებო, მადლობას მოგახსენებთ სტუდიაში მოგზანებისთვის. ბატონო ოლეგ, რას ნიშნავს სტატუსი თვითმმართველი ქალაქი? პირველ რიგში მოგესალმებით, დიდი მადლობას მოგახსენებთ სტუდიაში მოწვევისათვის. რაც შეეხება თვითმმართველი ქალაქის სტატუსს, შემიძლია გითხრათ, რომ არსებული კანონმდებლობის მიხედვით მოიხსენებათ მიდის თვითმმართველობის საერთო სახელმწიფო დეცენტრალიზაცია. და ერთ-ერთი ნიშანი ამისა არის ის, რომ ის ქალაქები, რომლის მოსახლეობაც შეადგენს 15000-ზე ზემოთ, ხდება თვითმმართველი ქალაქი. ანუ გამოიყოფა იმ რაიონი, აქამდე რაც იყო, ასე ვთქვათ, მუნიციპალიტეტი განსაზღვრავდა არა მარტო ქალაქს, არამედ მასზე იყო მიმული სხვა სასოფლო საკრებულოები, სოფლის საკრებულოები, ან სხვა ქალაქებიც. რაც შეეხება ახლა ძალიან რომ განვაცხო თემა, მარტო ახალციხეს დამმართებაში ვისაუბრებ, ხო? ანუ ახალციხე როგორც ასეთი გამოიყოფა მუნიციპალიტეტს, რაც იყო აქამდე ახალციხის მუნიციპალიტეტი, რომელიც შედიოდა კიდევ ახალციხის გარდა 15 საკრებულო, ეხლა იქნება უშუალოდ ქალაქი, რომელსაც ეყოლება არჩეული მერი, ეყოლება არჩეული თავისთავად ხადია საკრებულო. ეს დაახლოებით შემიძლია შევადაროთ 10 წლის წინანდელ ვარიანტს, მაშინ როცა ქალაქის გამგებელი იყო. მოსახლეობა შევახსენე, თამაზ პეტრეაშვილი იყო მაშინ, ხო, ქალაქის გამგებელი იყო, თავისი ბიუჯეტი ჰქონდა, თავისი სამსახურების შესაბამისი. და დაახლოებით ეხლა პირდაპირ მნიშვნელობით არა, მაგრამ უფრო მეტად თავისუფლება იმაში განესაზღვრება, რომ ის ყოფილი განგეობა ქალაქის ექვემდებარებოდა გარკვეულწილად შედიოდა რაიონულ მმართველობაში. ეხლა იქნება თვითონ აბსოლუტურად დამოუკიდებელი და თვითონ წარმართავს მოსახლეობა თავიანთი შეხედულებისამებრ, რა თქმა უნდა, არსებული კანონმდებლობის მიხედვით წარმართავენ და ადგილობრივი მთავრობის საშუალებით იმ ვალდებულებებს, იმ კანონით გათვალისწინებულ მათზე მინიჭებულ უფლებებს განახორციელებს უკვე ქალაქი თვითონ. ანუ ის ბიუჯეტი, რაც იყო აქამდე რაიონული, ეხლა იქნება კონკრეტულად ქალაქისთვის თავისი ბიუჯეტი საკუთარი, ანუ და ამასთანავე მოხდება გარკვეულწილად გადასახადების ცვლილება, ანუ აქამდე იყო სახელმწიფო გადასახადები, რომლებიც ხოლოდ სახელმწიფოში ბრუნდებოდა და იქიდან ცენტრალური ბიუჯეტიდან გამოდიოდა, ეხლა მოხდება მათი ადგილზე ფაქტიურად გარკვეულწილად გაყოფა
ანალოგიური იყო ესეც 10 წლის წინ იყო ეს მეთოდი, როცა პროცენტულად იყოფოდა გადასახადები. ანუ ფინანსურ საკითხთან დაკავშირებით, ხა ცოტა უფრო ვრცლად. ხო, მე ამით იმის თქმა მინდოდა, რომ საკუთარი შემოსავლები გაუჩნდება ქალაქს, რომელსაც მოახმარს, ანუ უფრო მეტი შემოსავლები გაუჩნდება და მოახმარს თვითონ ქალაქის კეთილმოწყობას და სხვა იმ პრობლემებს, რომელიც ქალაქში იქნება. კი ბატონო, ბატონო, თქვენ უშუალოდ ხართ ჩართული ამ განხილვის პროცესში, კოდექსის, რომ გვითხრათ, როგორ დაკომპლექტდება ქალაქის მმართველი ორგანო? ქალაქის მმართველი ორგანოს დაკომპლექტება, ესე ვთქვათ, პირდაპირ კანონით განსაზღვრული არ არის. არის ერთი მთავარი მომენტი აქ. ქალაქის მერს უშუალოდ ირჩევს, ქალაქის მერი იქნება გამგებელი, იქნება ნუ არა აქ ამ შემთხვევაში მნიშვნელობა რას გავარკვიო? ახალციხის შემთხვევაში მერი. ხო. ხო, ამ ადამიანს ირჩევს უშუალოდ მოსახლეობა პირდაპირი არჩევის წესით. და შემდეგ ეს ადამიანი თვითონ აკომპლექტებს თავის სტრუქტურას. კი ბატონო, სტრუქტურა შესაძლებელია განსაზღვრული იყოს და იქნება გარკვეული ზღვრები, რამდენი ადამიანის აყვანისუფლება აქვს, ეს იქნება დამოკიდებული მოსახლეობის რაოდენობაზე, ეს იქნება დამოკიდებული თვითონ ქალაქის და რაიონის სპეციფიკაზე, იმიტომ რომ მარტო მაინც და მაინც ახალციხის ნუ განსაზღვრულად ყველაფერს რა, იმიტომ რომ ეს არის კანონი, რომელიც მთლიან საქართველოს ეხება და გვაქვს ცოტათი ისეთი რეგიონები, სადაც დაუშვათ მოსახლეობა უფრო გაფანტულად ცხოვრობს, მეტი ან ნაკლები ან ცოტა რთული პირობებია, მაგალითად სვანეთზე მაგ რაჭის ქალაქებზე მაგ საუბარი და აი ესეთ შემთხვევაში თვითონ გადაწყვიტავს სტრუქტურაში რამდენი ადამიანი დაჭირდება. მან იქნება გარკვეული ერთადერთი ზღვარი წესდება თანამშრომელთა რაოდენობაზე, საჯარო მოხელეთა რაოდენობაზე და პლუს ამას ზღვარი წესდება ბიუჯეტზე, რომელიც შესაძლოა გამოყენებული იყოს ადმინისტრაციული ხარჯებისთვის. რის მიხედვით განისაზღვრება თანამშრომელთა რაოდენობა საჯარო? ეს განისაზღვრება მოსახლეობის მიხედვით, რამდენადაც ვიცი ჯერჯერობით იმ ვარიანტში, იმიტომ რომ ვერ ვიტყვი რომ ეს არის საბოლოო, იმიტომ რომ მუდმივად ხდება ამის დახვეწა და ამაზე მუშაობა. ჯერჯერობით საუბარია იმაზე, რომ ადმინისტრაციაში შეიძლება მუშაობდეს 30 ადამიანი პლუს ყოველი ერთი ადამიანი 500 სამომრჩეველზე. აქედან გამომდინარე, ჩვენ არ ვიცით ზუსტად დარჩება ეს 30 ადამიანი პლუს ერთი, შეიძლება შეიცვალოს და გარკვეულწილად უფრო შემცირდეს თანამშრომელთა რაოდენობა, მაგრამ იდეაში საუბარი იმაზეა და იმით რომ ეს ყველაფერი გაკეთებული, რომ რაც შეიძლება პატარა და ეფექტური მართველობები მიიღოთ, რაც შეიძლება მეტი სიკეთე მიიღოს მოსახლეობიდან თავისმიერ არჩეული მთავრობისაგან, იმიტომ რომ ხშირად ხდება ხოლმე, ხლა ცოტათი სხვაგან გადავდივარ, მაგრამ ეს აუცილებელი კომპონენტია და ერთ-ერთი მთავარი იდეაც ის, რომ თვითმმართველი ქალაქის სტატუსების მინიჭება ხდება და დაუჭერთ სოფლებსა თვითმმართველობის უფლება ეძლევათ. ერთ-ერთი მთავარი იდეა იყო ის, რომ ეს ადამიანები, ქალაქის მერები, საკრებულოს თავმჯდომარეები, სოფლის გამგებლები გახდნენ აპოლიტიკური ფიგურები. ეს ადამიანები არ უნდა იყვნენ გარკვეულწილად, კი ბატონო, ეკუთვნოდა რომელ პარტიასაც უნდა და მამაში არანაირი პრობლემა არ არსებობს, მაგრამ მათი უფროსი, ესე ვთქვათ, ბჭყალებში უნდა იყოს ის მოსახლეობა, ვისაც ისინი ემსახურებიან და ვინც მათ ირჩევს. ხო, ამ შემთხვევაში ჩვენ აქ მთლიან სიტუაციაში რჩება გუბერნატორის როლიც და გუბერნატორის ფუნქციაც, მაგრამ გუბერნატორს ეხსნება ყველა ფუნქცია ამ ადამიანებზე, ამ სამსახურებზე ზედამხედველობის. მხოლოდ და მხოლოდ შემოიფარგლება იმ პროექტებით, რომელიც რეგიონის მასშტაბით უნდა განხორციელდეს, მაგალითად ნაგავსაყრელები, რეგიონალური მნიშვნელობის გზები და ისეთი პროექტები, რომელიც მოშოთ კონკრეტული ქალაქის ინტერესში შესაძლოა არ შედიოდეს რა. აი ესეთ დიდი პროექტების მენეჯერი გახდება გუბერნატორი და გარკვეულწილად იხსნება ეს პოლიტიკური ფონი, რაც თავისთავად ძალიან დიდი პლუსია, იმიტომ რომ პირველი, თვითონ მუნიციპალიტეტის ამ ერთეულებს, ქალაქებს, სოფლებს, საკრებულოებს ეძლევა ძალიან კარგი განვითარების შანსი და საშუალება. მეორე, თუ ადამიანი კარგი მენეჯერია, არა აქვს მნიშვნელობა რომელი პოლიტიკური ძალა სახელმწიფოს სათავეში. კარგი მენეჯერი და დავუშვათ, კარგად მართავს ქალაქს, უხეშად თქვა დიდ ფულს შოულობს და კარგ ფულს შოულობს ქალაქისთვის, ავითარებს ინფრასტრუქტურას, ადამიანებს მოწონთეს. მიუხედავად ამ ადამიანს შეუძლია ძალიან ბევრი წლების განმავლობაში, თვითონ იქნება სურვილი, იყაროს კენჭი და გახდეს ამ ქალაქის მმართველი. პლუს ამას იდება კიდევ ერთი ძალიან საინტერესო ნორმა, რომელიც აქამდე არ ხდებოდა და არ მოქმედებდა, ძირითადად ეხლა საკრებულოზე იყო დამოკიდებული. ამ შემთხვევაში ცოტათი ანალოგს გავაკეთებ დღევანდელ გამგებელთან. საკრებულო ნიშნავს და ან თავისუფლებს ქალაქის გამგებელს,
და ძალიანაც აკრებულოზია დამოკიდებული ესე ვთქვათ უხეშად გამგებელი. ქალაქის მერს და საკრებულო ესე პირდაპირ ვერ განთავისუფლებს. ამ წუთისთვის ნორმაში დევს ესეთი რომ მინიმუმ 20-25% ზუსტად არ ვიცი მოსახლეობისა უნდა შეიტანოს პეტიცია საკრებულოში უნდობლობის გამოცხადება საკრებულოს ნახევარს, მაგრამ ხმა უნდა მიცეს ორმა მესამედმა. არა, უბრალოდ უბრალოდ ორმესამედმა. ამითი გარკვეულწილად იქმნება მექანიზმი იმისა, რომ მოხდეს ქალაქის მერის უკან გამოწვევა და დასაწყისისთვის და ესე ვთქვათ იმ პერიოდისათვის, როცა ჩვენ ამას თავიდან ვიწყებ და თავიდან ვიწყებთ იმის სწავლას, როგორ უნდა იმუშაოს თვითმმართველმა ქალაქებმა და ამ მექანიზმმა აუცილებელია ესეთი მექანიზმის არსებობა, იმიტომ რომ მოხერხდა დაგიფაროთ ახალციხეში შეიძლება ეს არ მოხდეს, მაგრამ მოხდეს სადღაც ქუთაისში, ბათუმში, გორში, ну, შემთხვევითი ადამიანები მოხდნენ თანამდებობაზე. აი ამ შემთხვევაში მოსახლეობას და ასევე საკრებულოსაც აქვს ბირკეტი იმისათვის, რომ მოახდინონ ამ ადამიანის გამოწვევა. მაკონტროლებლის ფუნქცია. კი ბატონო. ბატონო, რა ფუნქცია ექნება მერს? რა საკითხების გადაწყვეტაზე იქნება ეს ორიენტირებული? თუ ვიმჯელებ დღევანდელიდან გამომდინარე, რა ფუნქციებიც აქვს გამგებელს და ასევე საკრებულოს თავმჯდომარეს, რომელიც აქვს მინიჭებული აღმასრულებელი ფუნქციები, დღეს ასე არის, რაც ბატონმა გიამძანა ახლა. ეს ფუნქციები მოიყრის აღმასრულებელი, რომელიც აღმასრულებელიაც იქნება ფუნქცია, მოიყრის ყველაფერი გამგებლის, ისა მერის უფლებამოსილებებში. დღეს მდგომარეობით მუნიციპალიტეტს წარმოადგენს არსებული კანონმდებლობის მიხედვით საკრებულოს თავმჯდომარე, ხოლო ახალი მითქვე, როცა მერი იქნება, უკვე მერი იქნება მუნიციპალიტეტს წარმოადგენს, ანუ მისი სახელით, მუნიციპალიტეტის სახელით გამოიწვია მერი. და ახენა გამომდინარე უფლებამოსილებებს უკვე თავიდან ჩანს, რომ რა უფლებამოსილებებს აქვს ყველაფერი ფაქტიურად, როცა შეიძლება შენ გამოხვიდე მუნიციპალიტეტის სახელით, ამასთან არა მარტო სახელით გამოხვიდე არ არის ბატონო, მას უფლებამოსილება აქვს უკვე ეს. არა, უბრალოდ ისე იურიდიულად ქალაქის მერი იქნება აღმასრულებელი ორგანოს თავმჯდომარე. საკანონმდებლო ფუნქციები სრულად ისე რჩება საკრებულოს. არა, მე სხვა რამე ვთქვი. არსებული კანონმდებლობის მიხედვით, დიახ, აღმასრულებელი ხელისუფლების ხელმძღვანელიც არის საკრებულოს თავმჯდომარე. დღეს. კი ბატონო. ხო და ეგ ფუნქცია საკრებულოს თავმჯდომარეს ერთმევა და ეძლევა მერს. ანუ საკრებულოს თავმჯდომარე აღარ არის აღმასრულებელი. საკრებულოს თავმჯდომარე რჩება საკანონმდებლო ორგანოში. ორგანოში. და ფაქტიურად ახენა გამომდინარე გავუნიშნე მე რომ მერს რამდენად დიდი აქვს ამ გამგებლის, რაც დღეს არის და ასევე საკრებულოს თავმჯდომარის ის ფუნქციები, რომლებიც აღმასრულებელი კუთხით აქვს საკრებულოს თავმჯდომარის მინიჭებული კანონმდებლობა. კი ბატონო. ბატონო, რა მოუტანს ახალციხეს თვითმმართველი ქალაქის სტატუსი? რა სიკეთეს მოუტანს? თუ სიკეთეებზე დავიწყებ საუბარს, იმიტომ რომ არის გარკვეული საფრთხეები. საფრთხეებზეც მოგვიანებით. კი ბატონო, რა შეეხება სიკეთეს? ძალიან ბევრი სიკეთის მოტანა შეუძლია. არა აქვს მნიშვნელობა ეს კონკრეტულად ქალაქ ახალციხეზეა საუბარი თუ იმ სოფლების გაერთიანებაზე, რომელიც შეიძლება შეიქმნას. აქ ხდება ცოტათი მარტივი რაღაცა. დღეს აგერ ბატონი ოლეგი დამეთანხმება, როდესაც დავუშვათ, ცუდია გზა. რომელღაცა სოფელში არის რაღაცა პრობლემა, არ აქვს წყალი, არ აქვს გზა, სტიქიამ რაღაცა დააზიანა. ამ შემთხვევაში ძალიან მარტივად ადამიანები მიდიან ბატონოლეგისთან. ბატონოლეგს არ აქვს შესაძლებლობა ყველაფერი ეს მოაგვაროს და უნდა თუ არ უნდა ორივე ყველა ხელს იშვერს თბილისისკენ. ხო, რომ თბილისმა უნდა უმცეს ფული, იქ რეგიონული განვითარების სამინისტრო უნდა გააკეთოს გზა, ინფრასტრუქტურის განვითარებაზე უნდა იზრუნოს და ესე შემდეგ. საუბარია იმაზე, რომ მთლიანად ყველა ქალაქი დღეს, ასე ერთადერთი მე მგონი თბილისია, რომელსაც ცალკე კანონი აქვს და ცალკე მერი ყავს და ესე შემდეგ. ყველა ხელს იშვიეს, ესე ვთქვათ, უხეშად სამინისტროებისკენ, თბილისისკენ და ცენტრალურ მთავრობისკენ. პირველი სარგებელი ის იქნება, რომ ადამიანები თვითონ აერჩევენ ადამიანს, მაგალითად თქვენ თამუნას აგირჩევთ და შემდეგ თამუნასვე მოგთხოვთ იმ ჩვენი პრობლემების მოგვარებას, რომელიც ჩვენ გვაქვს და თქვენ ამის ფული გეკნებათ. თქვენ უნდა იყოთ უბრალოდ კარგი მენეჯერი იმისათვის, რომ სწორად დაგეგმოთ და გადაანაწილოთ ეს თანხები, რომ რაც შეიძლება ცოტა მარტივად თქვამია, ფულის გარკვეულწილად უმეტესი რომ უნდა მოიძიოთ თქვენ. ხო, ეს უნდა გეკნებათ. მაგაშია მენეჯერული მარჩევები,
Plus amas gavkvoltsilat rcheba transferebis gadanatsilebis sistema da ikneba da rogorc amoben upro samartliani gaxteba es transferis sistema. Plus amas gavkvoli gadasakhadebi darcheba adgilze da am shemtkhovashi tkven uke martav tkven khalaks uke pikhrot gamitaribas ekhla. Me dartqunebuli varo zalyan bevr adamians romelis iqo არის ან იქნება კიდევ ჩვენი რაიონის და ქალაქის მართლობაში ხომიათ ხომ ძალიან კარგი იდეები როგორ განევითარებინათ ქალაქი როგორ გაეკეთებინათ დამატებით რაღაცები მაგრამ ეს ყველაფერი შესათანხმებელი იყო ესე თქვა თბილისთან სამინისტროსთან უნდა მომხდარიყო ამ თანხის მოძიება იქ ვიღაცისთვის უნდა გემტკიცებინა რომ ეს პროექტი ქალაქს განავითარებდა ახლა ალბათ უფრო ოპერატიულადაც გადაწყდება ახლა ეს იქნება ჩვენი ქალაქის ხელმძღვანელის და ჩვენი საკრებულოს გადასაწყვეტი თეორიულად შეიძლება მოუვალმა ქალაქის მერმა მოიფიქროს და ახალციხეში, ქალაქ ახალციხეში დადგას აი ძალიან ისეთ ნეიტრალურ მაგალითს მოგიყვანთ, აკვაპარკი ააშენოს და უშვოთ. კონდეს თავისუფალი ტერიტორია, რომელიც სადაც არავინ არ იყენებს და გააშენოს აკვაპარკი, რომელიც იქნება ისევ ქალაქის ბიუჯეტზე, ქალაქის ბალანსზე და ქალაქის ფლობელობაში. კი ბატონო, წელს შეიძლება მან 5 თუ 10 მილიონი დახარჯოს და სხვა რაღაცეებს მოაკლოს, მაგრამ ამან ისეთი ეფექტი გამოიწვიოს მომდევნო წლისათვის, რომ ის ფული ორმაგად და სამმაგად და გრძელვადიან პერსპექტივაში ქალაქი გახდეს ქალაქი გახდეს უფრო მდიდარი, ესე ვთქვა და გაუჩნდეს უფრო მეტი შემოსავალი. ელემენტარულია, ხო? როგორც ოჯახში ყიდულობ რაღაცა ნივთს რომელიც ხვალდაზე მეცარგებლობას მოგიტანს, ზუსტად ესეთივე დამოკიდებულება ექნება ქალაქისა და თუნდაც იმ სასოფლო გაერთიანების ხელმძღვანელებს ამ თავიანთი გაერთიანების მიმართ. ვფიქრობ, რომ აი ეს დამოკიდებულება, აი ეს იდეა და ის საშუალება, რომ ამათ ექნებათ რა გარკვეული თანხები და ექნებათ იმის საშუალება, რომ იზრუნონ ამ თანხების გაზრდაზე, ავტომატურად დაიწყებს სოფლებისა და ქალაქების განვითარებას. კი ბატონო. რას შეცვლის ქალაქის ცხოვრებაში თვითმმართველი ქალაქის სტატუსი? ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ ახალციხის ყოფილი მერის და ადგილობრივი არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლების შეფასებები ჩვენი ჟურნალისტის თამარ თათაძის მიერ მომზადებულ სიუჟეტში. ახალციხე თვითმმართველი ქალაქი ხდება. მალე მას ეყოლება არჩეული მერი და ექნება საკუთარი ბიუჯეტი, რომელიც მთლიანად მის განვითარებას მოხმარდება. ადგილობრივები ფიქრობენ, რომ ფინანსური დამოუკიდებლობა ქალაქის განვითარებას შეუწყობს ხელს. კიდევ ერთი პლუსი, რაზეც არასამთავრობო სექტორში საუბრობენ, ისაა, რომ ცვლილებები მოქალაქეებსაც გააქტიურებს. თვითმმართველობის სახელმწიფო კოდექსი მთავრობამ 30 ოქტომბერს დაამტკიცა და განსახილველად საქართველოს პარლამენტს გადაუგზავნა. ახალციხე ხდება თვითმმართველი ქალაქი. ამ შემთხვევაში ესეც დადებითია იმისათვის, რომ მართალი პასუხისმგებლობა მოემატება ადგილობრივ მოსახლეობას, სამაგიეროდ თვითონ იქნება საკუთარი ბედის განმსაზღვრელი. ანუ ამ შემთხვევაშიც ისევ და ისევ ხდება ხელისუფლების დეცენტრალიზაცია, რაც ალბათ დემოკრატიული მართლობის ერთ-ერთი საუკეთესო სახეა. არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები თვითმმართველობის კოდექსში შეტანილ ცვლილებებს დადებითად აფასებენ და ამბობენ, რომ თვითმმართველი ქალაქის სტატუსის მინიჭება ახალციხეს ბევრ სიკეთეს მოუტანს. ძალიან კარგი იქნება საქართველოს ქალაქების სტატუსი, იმიტომ რომ უნდა დამთავრდეს დრო ზემოდან მითითებების გუბერნატორის ჩარევის. ქალაქმა უნდა იცოდეს თავისი საქმე, თავისი ჭირვარავი, თავისი საჭიროებები გამოავლინოს, შემუშაოს სტრატეგიული გეგმა და ვიც იქნება ქალაქის თავი თუ მერი თუ არ ვიცი რა ერქმევა, იმის მიხედვით ის საბჭო ქალაქის, რომელიც თვითმმართველობის კანონი რასაც ითვალისწინებს, თვითონ გადაწყვეტოს ეს პრობლემები. გიორგი კოპაძე ახალციხის მერი 1991-95 წლებში იყო. იგი იხსენებს, რომ მაშინდელი კანონის თანახმად ქალაქის მერი თვითმმართველობასთან ერთად ყველა პრობლემას ადგილზე წყვეტდა, თუმცა მაშინ ქალაქს საკუთარი ბიუჯეტი არ ჰქონდა. მაშინ ბიუჯეტი საერთოდ არ არსებობდა. კიდევ ცენტრალიზებულ წესით ის შეკვეთები თქვა და ეს ძალიან ცირერიცხოვანი იყო, ეს იყო დასუფთავება, სხვადასხვა ესეთი ფუნქციები, კომუნალური ფუნქციები, ერთად ამას ხდიდა ცენტრალური ბიუჯეტი. საქართველოს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროში განმარტავენ, რომ კანონს პარლამენტის საშემოდგომო სესიაზე დაამტკიცებენ. თვითმმართველობის არჩევნების შედეგების გამოცხადების შემდეგ კი ახალი სისტემა ძალაში შევა, თუმცა ამით რეფორმა არ დასრულდება. რა პრობლემებს ქმნის დღეს ის, რომ ქალაქს ეს სტატუსი არ აქვს? ბატონო ოლეგ, ფინანსურად თუ ვაწყდებით რაიმე დაბრკოლებებს, იმიტომ რომ თავად დადებით მხარეს, სწორედ ფინანსური მომენტი მიიჩნევა ამ კოდექსის. დღეს ამის გამო რაიმე პრობლემებს თუ ვაწყდებით? რაც შეეხება ფინანსებს,
არსებითად ამ ეტაპზე ჯერ არ არის სრულყოფილებამდე მისული ეს გამოპროექტი და შესაბამისად გადასახადების მომენტი. შეიძლება განვიხილოთ ის, რომ მოხდება გადასახადების დაყოფა, ანუ ნაწილი ადგილზე დარჩება, ნაწილი წავა ცენტრალურ ბიუჯეტში. ერთადერთი ცვლილება ეს იქნება, რომ დამატებით შემოსავალი გიჩნდება უკვე იქიდან გამომდინარე, ვისაუბრებ უფრო საშემოსავლო გადასახადთან დაკავშირებით, ანუ რამდენადაც მეტი ადამიანი იქნება შენს ქალაქში დასაქმებული, ამ კუთხით იმდენად მეტი შემოსავალი შემოგივა ქალაქს, ხო? და შესაბამისად დაინტერესებული იქნები მეტი სამუშაო ადგილები შეიქმნას. ეს არ არის აუცილებელი, რომ სახელმწიფომ შექმნას, უბრალოდ სახელმწიფომ და შეუწყოს ხელი ბიზნესის განვითარებას, რომ დასაქმებული იყოს ხალხი და თავისთავად ხადიეს, პირდაპირ პროპორციულად გაზდის შემოსავლებს. შემოსავლების კუთხით ამ ეტაპზე აი მეტი თავისუფლება ეძლევა ქალაქს, იმიტომ მეტი ინტერესი იქნება, როგორც აღნიშნეს, სამუშაოების შექმნის, რომ შემოსავალი მიიღო. რაც შეეხება ხარჯვით ნაწილს, არსებითად დღესაც დიდი განსხვავება არ იქნება დღევანდელსა და მომავალში, იმიტომ რომ დღესაც ინფრასტრუქტურული პროექტებს ვაკეთებთ და შესაბამის სამინისტროდან ვითხოვთ ამ თანხებს. რაც შეეხება ადგილობრივ თანხებს, თუ გვაქვს იმით ძალიან მცირე პრობლემების გადაწყვეტა შეგვიძლია დღეს, მაგრამ მომავალისთვის ხო უკვე საკუთარი შემოსავლებრივი იქნება, უფრო თავისუფალად, ანუ თავისუფალი თანხები გამოგვიჩნდება და უფრო მეტ პრობლემებს მოვაგვარებთ. რაც შეეხება სახელმწიფოებრივ, ანუ საერთო რეგიონალურ პროექტებს, ეს როგორც წერან ბატონმა გამარნიშნა ამ კუთხით, იმუშავებს აგერწოდებული ასე ვთქვათ გუბერნატორის ამბავი და ეს ყველა მიმართებაში იქნება როგორც თვითმმართველ ქალაქში, ასევე სოფლად და საერთოდ რეგიონს მოიცავს. ეს ანუ ამ კუთხით არაფერი არ შეიცვლება, ჩვეულებრივად იქნება პროექტების დამუშავება და წარდგენა შესაბამისად ამ შემთხვევაში როგორც გუბერნატორის ადმინისტრაციაში და მერე ერთობლივად წარდგება ეკონომიკის სამინისტროში, ინფრასტრუქტურის სამინისტროში. ასებითად მნიშვნელოვნად ისრულება ის, რომ საკუთარი შემოსავლები გაზდის მეტი ალბათობა იქნება. დიახ, პირველ ეტაპზე რა ხარვეზები შეიძლება ახლდეს კანონის ამოქმედებას? წეგანებს საუბრობით, პირველ ეტაპზე ხარვეზები ბევრი შეიძლება იყოს, ნუ არიან სკეპტიკოსები, არიან ადამიანები, რომლებიც ამბობენ, რომ ჯერთი ვერ ვნახავთ ამდენ ჯგუიან განათლებულ კარგ მენეჯერს, ადამიანს, რომელიც თუნდაც იმ სოფლებს ჩაუდგებიან სათავეში და სოფლის განვითარებაზე იზრუნებენ. არის საუბარი იმაზე, რომ მოხდება ქალაქი დაკარგავს გარკვეულ თანხებს და ამის რეალური საფრთხე არსებობს და თვითონ სოფლებზე გადანაწილდება გარკვეულწილად ეს თანხა. მიუხედავად ამ ყველაფრისა, ხო, მიუხედავად ამ ხარვეზებისა, მე ვფიქრობ, რომ ეს ყველაფერი მაინც გასაკეთებელია და არა აქვს აბსოლუტურად მნიშვნელობა, როდის გავაკეთებთ, რაც ადრე მითუკეთესი. ჩვენ ამაზე ვსაუბრობთ დაახლოებით 10 წლის წინ, რომ სისტემა ისე უნდა დალაგებულიყო. კი ბატონო, ბატონიოლოგი ბრძანებს, რომ იყო ერთი პერიოდი, როდესაც ქალაქს ყავდა თავისი მერი, გარკვეული კომპეტენციები ჰქონდა, მაგრამ აქ იყო თავისი ნიუანსები ის, რომ ქალაქის მერს არ ჰქონდა ქალაქის ქონების ფლობის საშუალება. ქონება მაინც ეკუთვნოდა ცენტრალურ ხელისუფლებას, ცენტრს. ქალაქის მერს არ ჰქონდა ამ ბიუჯეტის თვითნებურად განკარგვის საშუალება და მაინც გარკვეულწილად თბილისზე იყო დამოკიდებული და მითუმეტეს გახსოვთ. თბილისზე, რაიონზე იყო. რაიონზე, მაგრამ რაიონი თბილისზე, იმიტომ რომ გახსოვთ, ჩვენ ეგ პერიოდი იყო ქრონიკულად ბიუჯეტის შეუსრულებლობა და რაღაცა გარკვეული პრობლემები. ამ შემთხვევაში არ ეძლეოდა ქალაქს განვითარების საშუალება. ეხლა ცოტათი უკეთესი სიტუაციაა, უკეთეს მოთხოვნებს ვაყენებთ, როდესაც ამ კანონზე საუბრობთ და ნუ როგორც ყოველთვის არასამთავრობო ორგანიზაციები მაქსიმალისტები არიან და რამოდენიმე დღის წინათ შეხვედრაზე ვთხოვდით, რომ კანონში შეეტანათ არა მარტო ის, რომ გარკვეული გადასახადების გაყოფა მოხდება ცენტრალურ და ადგილობრივ გადასახადებად, არამედ ის გადასახადები, რომელიც ადგილობრივი ხელისუფლების კომპეტენციაში გადავა, მასზე მარჟის და რეგულირება შეეძლოს ადგილობრივ ხელისუფლებას. ამასაც ვითხოვდით, ძალიან მარტივია. მაგალითისთვის გეუბნებით, ნუ მიწის გადასახადი ისეც არის ქონების გადასახადი, რომელიც შესაძლოა გადმოვიდეს ადგილობრივ ხელისუფლებას, ხო? აი ამ შემთხვევაში შეიძლება ქალაქის მერმა, რომელსაც აქვს თავისუფალი ტერიტორია, შესთავაზოს ბიზნესმენს, რომ პირდაპირ დაუდოს ოფიციალური დოკუმენტი, რომ მე თქვენ 10 წლით განთავისუფლებთ ქონების გადასახადისგან, ჩამობძანდით, ჩემთან ააშენეთ ქალაქში ქარხანა, დაასაქმეთ ხალხი და იმუშავეთ. ამ შემთხვევაში ხაცარას ეუფლება აქვს.
შვენიერი, მაგრამ ხო რაღაცა. ჩვენ მაგალითად რაბათის ციხის ტერიტორია გავანთავისუფლეთ იჯარიდან და ქონების გადასახადიდან, რომ ბიზნესმენები მივიზიდოთ იქ. ხო, აი ამ შემთხვევაში უკვე მუშაობს ხო ეს სისტემა და ძალიან კარგი რომ უკვე მუშაობს. ამ შემთხვევაში ადამიანი მოდის, კი ბატონო, ქალაქი ვერ ღებულობს ამ შემთხვევაში ფულს, ესე ვთქვათ, ქონების გადასახადიდან, მაგრამ სამაგიეროდ საშემოსავლო ნაწილის გადასახადი რო რჩება შენ ადგილზე, აი ამ დროს უკვე შენი შემოსავალი ასეც იზრდება და ისეც. ძალიან მარტივია, დღეს საშემოსავლო გადასახადს კომპანია იხდის იქ, სადაც არის დარეგისტრირებული. უამრავი კომპანია, რომელიც მთელი ქვეყნის მასშტაბით მუშაობს, საუბარია ბენზინგასამართ სადგურებზე, საუბარია ფარმაცევტულ კომპანიებზე და ესე შემდეგ, სხვა კომპანიებზეც, რომლებიც დარეგისტრირებულები არიან თბილისში, ქუთაისში. ეს ადამიანები, ის ჩვენი მეგობრები, ახალციხელები, ვინც აქ მუშაობენ, თავიანთ საშემოსავლო გადასახადს უხდიან თბილისს. რახან თბილისში ეს კომპანიები დარეგისტრირებული, ნუ კანონი თბილისის შესახებ ცოტა სხვანაირად მუშაობს და იმ შემთხვევაში, როდესაც ქალაქი გახდება თვითმმართველი, ეს ადამიანები უკვე თავიანთ საშემოსავლო გადასახადს გადაიხდიან უკვე ახალციხეში. საშემოსავლო გადასახადი არის სპეციფიური გადასახადია და ამას ადამიანები იხდიან იმისათვის, რომ როგორც წესი უცხოეთში მიღებული პრაქტიკაა, რომ მისი ცხოვრება გაუმჯობესდეს და იხდიან იქ, სადაც ცხოვრობენ. შეიძლება და არა სადაც მუშაობენ ხოლმე, ესეც კიდე სადაო თემაა, იმიტომ რომ შესაძლოა ადიგენის მუნიციპალიტეტში მაცხოვრებელი მუშაობდეს ახალციხეში და ჩვენთან დასაქმებული ადამიანი ახალ ადიგენში იხდიდეს საშემოსავლო გადასახადს. ხო, ესეც სპეციფიკური თემაა და სამუშაო და საკამათო თემაა, მაგრამ საუბარი იმაზეა, რომ ადამიანი გადასახადს იხდის იქ, სადაც ცხოვრობს, იმიტომ რომ ქუჩა იყოს მოწესრიგებული, ინფრასტრუქტურა იყოს მოწესრიგებული, დაუჭერ სახანძრო სამსახური გამართულად მუშაობდეს, პოლიცია გამართულად მუშაობდეს და მის უსაფრთხოებას იცავდეს. აი ეს არის მთელი სპეციფიკა და როდესაც მოხდება ამ ყველაფრის გადანაწილება და დალაგება ისე როგორც არის დალაგებული ევროპულ ქვეყნებში, ნუ ეხლა არ ამგონია საქართველოში რაღაცა განსაკუთრებით ცუდი ადამიანები უცხოვრობდეთ და განსაკუთრებით არ გვინდოდეს რაღაცა წესებს დავემორჩილოთ. შეზღუდა ქვეყნება ევროპამ აი ამ სისტემით ააწყო და საკმაოდ ბევრი თქვენგანი ხართ ნაყოფი, თუნდა ძალიან პატარა ქალაქებში, ევროპულ ქალაქებში, სადაც ყველაფერი არის აი თითქოს ლეგო სათამაშოებით აწყობილი, ძალიან კარგად მოწესრიგებული. მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ აი გარდამავალ ეტაპ ძალიან ჩქარა გადავივლით, ერთ წელიწადში, მაქსიმუმ ორ წელიწადში და ჩვენ შევძლებთ აი ჩვენი პატარა ქალაქების და მუნიციპალიტეტების იმათ სისტემაზე აწყობას. კომფორტის კუთხით ვსაუბრობ ამ შემთხვევაში. აი ახ, ბადნალეგ, თქვენ უკვე გადმოგეგზავნათ კოდექსი შენიშვნებისთვის, თუ გაქვთ რაიმე კონკრეტული შენიშვნა, რომელსაც შესაბამის კომისიას გააცნობთ ან წარუდგენთ? სულ ორი დღე არ არის, რაც გადმოგეგზავნათ და გამუშავების პროცესში ვარ ჩვენს. საკმაოდ დიდი მოცულობა, ასე რომ ახლა ჯერჯერობით ვერ აფიქრებია. კი ბატონო, ერთი კი ის, რომ მეტი შემიძლია აღნიშნა, როგორც ბატონ მაგია აღნიშნა, ამ გადასახადებთან და მეტ თავისუფლებასთან დაკავშირებით, რომ მეტი უფლებები ეძლევა თვითმმართველ ქალაქს, რომ შექმნას უკეთესი საინვესტიციო გარემო ბიზნესისთვის და შესაბამისად მიიღოს იქიდან უკვე სარგებლობა. თქვენ თუ გქონდათ რაიმე კონკრეტული შენიშვნა ბატონო? მარტო მე არა, ჩვენ რამდენ კუთხით მუშაობთ ამ თვითმმართველობის კოდექსთან დაკავშირებით. ნუ ერთი თვითონ იმ სამუშაო ჯგუფში ვარ, რომელმაც ამ კოდექსის გადამუშავება მოახდინა და ანუ შემდეგ კიდევ კლავ შეიცვალა რამდენიმე ვარიანტი, მე თავრობამ შეცვალა შემდეგ გარკვეულწილად და გვაქვს მეორე ესეთი რეგიონალური ორგანიზაციების ქსელი, სადაც დაახლოებით 55 ორგანიზაცია გაერთიანებული და ცალკე როგორც რეგიონალური ორგანიზაციები, რომლებმაც ვიცით რა ხდება სხვადასხვა რეგიონში, ხვდებით ხოლმე ერთმანეთს და ვაჯერებთ ამ ჩვენ მოსაზრებებს იმისათვის, რომ ყველა ნიუანსი იქნას გათვალისწინებული. ნუ შენიშვნები საკმაოდ იყო ბევრი, ნუ ეგ თავარი შენიშვნა, რა თავარი შენიშვნები, ნუ თუნდაც ამ გადასახადების გადანაწილებას და ნუ თავარი შენიშვნა, რომელიც მე ძალიან გულით მინდოდა გამეტანა, მაგრამ სამწუხაროდ ამ ეტაპზე უარი მითხრეს, იმიტომ რომ ჯერჯერობით ქვეყანა არ არის მზად. ჩვენ მხარს უჭერდით ელექტრონული კარგი გაგები თვითმმართველობის, ელექტრონული სისტემების განვითარებას თვითმმართველობაში. მე ძალიან მარტივი მაგალითია ნებისმიერი პრეზიდენტის ბრძანებულება ან პარლამენტის დადგენილება, ქვემოთ უწერია ძალაში შედის გამოქვეყნებისთანავე. იქ არ აქვს მნიშვნელობა, ნუ მიღებული ამ ამ რიცხვში, მაგრამ რომ გამოქვეყნება არის ოფიციალური ორგანო, ეს არის საქართველოს საკანონმდებლო მაცნე და იქ გამოქვეყნების გარეშე ეს დოკუმენტი ძალაში არ არის. და ვერავის ვერ მოთხოვს პასუხს რაღაცა კანონის არ შესრულებაზე ან დარღვევაზე რა.
ხონდა ესეთი იდეა, რომ თვითმმართველობებსაც თავიანთი დადგენილებები და დაწყვეტილებები გასავალდებულო წესით გამოიქვეყნებიათ ვებსაიტზე. მე მგონი გამოთახვებით, რომ არ არის ცუდი იდეა და ადამიანებმა ელემენტარულად უნდა იცოდნენ, თუნდაც მით უმეტეს, როცა იზრდება თვითმმართველობის უფლებები და საკმაოდ ფართოდ იზრდება, უნდა იცოდნენ თვითმმართველობის მუშაობის შესახებ და თუნდაც იმ გადასახადების, კანონების, აკრძალვების თუ ნებართვების შესახებ, რასაც იღებს თვითმმართველობა. სამწუხაროდ ამაზე უარი გვითხრეს, იმიტომ რომ ჯერჯერობით არ არის სისტემა ისე აწყობილება, ეს ყველაფერი ესე მუშაობდეს, მაგრამ ამე აქეთკენ მიდის თვითლიან ქვეყანა, ქვეყანას არის ხელი მოწერილი ელექტრონული მმართველობის განვითარების სისტემაზე. თუმცა სამომავლოდ ეს ალბათ აუცილებელი გახდება და აუცილებელი გახდება ამ ყველაფრის, ესე ვთქვათ, ხალხთან მიტანა. კი ბატონო, მესმის რომ არსებობს ეს გარკვეული კანონის ნორმები, ბიუჯეტი უნდა გამოქვეყნდეს, კედელზე უნდა გამოიკრას, იქ რაღაც შეხვედრები უნდა ჩატარდეს და ესე შემდეგ, მაგრამ სამწუხაროდ არ ვიცი, ახლა მაინდამაინც საყვედურივით გამომდის, მაგრამ რა ვქნა ესეა, შესაძლოა ზოგიერთი თანამშრომლის დაუძევრობის გამო, ეს მეორე ხარისხოვნად ჩათვლის გამო, ისე ეფექტურად ეს არ ხდება. მე ნამდვილად ვერიტყვი იმას, რომ საერთოდ არ ხდება, მაგრამ ისე ეფექტურად არ ხდება, როგორც უნდა ხდებოდეს და შეიძლება არიან ხოლმე ამაში ჩართულები და უშოთ პრესიის არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლები. საინტერესოა ახლა, როდესაც ქალაქი იქნება თვითმმართველი და დამოუკიდებელი, თუნდაც ბიუჯეტის მიღება, ხო? ქალაქის მერი ან გამგებელი, ნუ რა მნიშვნელობა აქვს? იმისივე ინტერესებში იქნება, რომ უბანუბან იაროს და ბიუჯეტი ისე შეათახოს, რომ თუნდაც ის 25% უკმაყოფილო ხალხი არ მოუგროვდეს, რომელიც შემდეგ მის იმპიჩმენტის საკითხს დააყენებს. და ეს კი, ეს თვითონ დაეხმარებოდა ელექტრონულად გამოქვეყნების სისტემა, თვითონ დაეხმარება მუნიციპალიტეტს, რა. ახალციხეში დღეს ინტერნეტი, ესე ვთქვათ, უხეშად ყველასთვის ხელმისაწვდომია, ვისაც ეს საინტერესებს, და ძალიან მარტივად შეგიძლიათ, რომ დადოთ, იქვე მიიღოთ ჩემი შენობა. ეს ამაზე უარი გეთქვათ, იმიტომ რომ ჯერ მზად არ არის. ხო, ჯერ არ მოგეთ ძირითადად ეს. ხო, საკმაოდ რთულია ახლა, არის მუნიციპალიტეტები შეიძლება, სადაც ინტერნეტიც კი არ იყოს, და უშენ მაღალმთიან რეგიონებზეა საუბარი და აქედან გამომდინარე ჯერჯერობით ამას უყურებთ. მაგას კანონში ვერ ჩადებდით, აი გამა. ა გამოქვეყნებისთანავე და გამოქვეყნების წესში შეიძლება მიუთითო, რომ ელექტრონულ ვებსაიტზე და დამთავრდეს. კი ბატონო, ბანალური ბოლო კითხვა თქვენთან მექნება, ხომ არ მოსინჯავთ მერის პოსტზე? ძალებს და ხომ არ იყრით? ნახეთ, ხამჯე კიდევ არის დრო. ანუ შესაძლოა რომ თქვენ გიხილოთ მერის პოსტზე. სამწუხაროდ თქვენი ოლში გუბაში კანდიდატად მაიც. კენჩს იყრით მოკლედ და არ ვიცი მე, ყოველ შემთხვევაში მერის პოსტზე თუ არა კანდიდატად მაიც მეთქი. კი ბატონო. თქვენ უკვე გამარჯობა მომიგოცეთ რამის, მაგრამ მე თვითონ თავი შევკავ. ისე მერის პოზიცია ჯობებს თუ საკრებულო სამჯდომარეს, იმიტომ რომ საკრებულო სამჯდომარეს პირდაპირ ძას წარჩიო. აა, კი. მაშა საკრებულოს დეპუტატებს ერჩიო. ხო, მაგრამ მაგაზია საუბარი საკრებულო სამჯდომარეს არჩევაც განკუთვნილად იყოს და მოკიდებულად ეს პირდაპირ წეს არჩეული. ნუ ერთადერთი ვის არჩევითობა შეჩერდა ამ ეტაპზე და იყო კოდექსის პირველ ვარიანტში, ეს იყო გუბერნატორი, საუბარი იყო იმაზე, რომ რეგიონის მიხედვით შეიქმნებოდა საბჭო, რომელსაც სამ კანდიდატს წარუდგენდა ცენტრალური ხელისუფლება და ამ სამიდან ერთ-ერთის აირჩევდა ეს საბჭო გუბერნის დონეზე, მაგრამ სამწუხაროდ ეს კანონი შეცვალა მთავრობამ. როგორც ყოველთვის არასამთავრობოების ამბობ, ვითხოვთ ხოლმე მაქსიმალურს, თავრობა ცდილობს, რომ მინიმალური მოგცეს, მაგრამ რაღაც კომპრომისული ვარიანტებიდან ვიდივართ ხოლმე. სამწუხაროდ, ჩვენი გადაცემის დრო ამოიწურა. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენ თვითმმართველობის რეფორმაზე ვსაუბრობდით, რომელშიც შეტანილი ცვლილებებით მთავრობამ უკვე დაამტკიცა და განსახილულად პარლამენტს გადაუგზავნა. ამჟამად მიმდინარეობს კოდექსის საჯარო განხილვები. ეს იყო სამხრეთის კარიბჭეს ყოველკვირეული გადაცემა კვირის აქცენტი. ჩვენი სტუმრები კი იყვნენ ახალციხის მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარე ბატონი ალექსანდროშვილი, დემოკრატების კავშირის ხელმძღვანელი გიორგი ანდღულაძე. დიდ მადლობას მოგახსენებთ კიდევ ერთხელ სტუდიაში მობრძანებისთვის. მე კი მომავალ პარასკევამდე გემშვიდობებით.